აბა იმერლებზე მომიყევი. ესე იგი, რადგან იმერელი მაინც ისე გემრიელ იმერულ ამბავს არ გვიყვება რაღაცას. ქუთაისურ ამბავში რამდენად ეგუებოდნენ ქუთაისელები შენ ასეთ ვიზუალს? აი სასწაული ეგ არის რომ მე არასოდეს პრობლემა არ მქონია. აი პრობლემა ეხლა მე არ ვიძახი ცემატყებას, ჯვარი გვეწეროს და ღმერთმა დაიფაროს. მე ვიძახი მაინც ქუთაისელებს ვთქვი მათი არ უკბენიათ, აი მაგას გეუბნები, არ მახსოვს რომ ოდეს მე ვინმეს ჩემი იმიჯისთვის რაღაცა ესე შეერჭო, უხეშად რო ვთქვათ, ან მაგალითად უხამსი მზერით ვიღაცას მზერით ეგრძნობინებინა რომ რაღაცვია. არასოდეს. ისე შენი ყველაზე საყვარელი სიმღერა და პოპულარული რამც გაქხა და რომელი სიმღერაა? ატმის ხეები რომ იყვავილებს, რომელსაც აქვს 32 მილიონი ნახვა. 32 მილიონი ნახვა? მოდი ეხლა ერთი სიმღერა, მე მგონი რაღაც ხასიათზე არ არის ჩვენი მეგობარი რომ გაიხსნას და ერთი სიმღერა შევასრულოთ და მერე დავბრუნდეთ და მერე თქვენ იმერლებზე გაქვთ მოსაყოლი ან თქვენც რამე გაგახსენდებათ. კარგი, მოусმინოთ ქუჩის მუსიკოსებს, ბიჭებს, კარგ ბიჭებს.